Luka Bregoadze. Here is a vote, Luka Bregoadze. Davisi Dreondeli Metoke, Ibrahim Bakaevi. Ibrahim Bakaevi. Ashase, Cisperi Kutche, Luka Bregoadze, Tvrameti Tzolis, Klubi Vepchis Chaosani, Tzona Samotsta Chvidmeti Kilogrami, Sine As Otchmotsta Chvidi Santimetri, Tbiliseli Mebrzoli, Luka Bregoadze. Titeli Kutche, Ibrahim Bakaevi, Tzchrameti Tzolis, Tzona Samotsta Chvidmeti Kilogrami, Simagle As Samotsta Chvidmetri, Klubi Tusheti, Ahmeta Ibrahim Bakaevi. Tbilisis da Ahmetis წარმომადგენლები ხვდებიან ერთმანეთს. Referee ringze Mikhail Meskhi. Როცა ფიზიკურა ძლიერი ადამიანი იმან ქალის პატივის ცემას იცის, მეგობრისას და სამშობლოს პატივის ცემას იცის სათანადოდ. Ით უმეტესა ეს ტურნირები აი ამ ახალგაზრდებს აძლევს უკვე ფართო ასპარეს, რომ გამოვიდნენ, სად გამოსადონ თავისი თავი ამ მომზადების შემდეგ, თუ როგორი ასპარეზებენ. Და როგორც ვთქვით, მართლა ძალიან დიდი ტრამპლინია, ანუ ესე აქ ნახოთ რა მოხდება ჯერ. Bakaevi ცდილობს ახლა უკვე სპარტერში გადაყვანას. Ლუკამ კარგი მოარტყა თავში, მაგრამ არ იყო ის დარტყმა იბრაგიმ ბაკაევს, რომ დამთავრებულიყო ეს ბრძოლა და ფეხის დაჭერას ცდილობს ახლა უკვე. კი, მაგრამ უკვე კლეტკას იჭერს და ეს აკრძალულია და ხანდახან ხდება ისიც, რომ საჭსაც შეიძლება გამოეპაროს. საქართველოში კი არა, აი ახლაც აი იმავე საკეთებდა, აი ახლა ბაკაევის რამდენიმე დარტყმა. და იცდილობს, რომ ქუსლი ატკინოს და აი ვერა უღო ქუსლი მაინც. ხედავ დაბლიდან იდაყვით რა კარგად მუშაობს ყოჩახ, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენთ. ახლა უკვე ფედერალურ ბრეგვაზე. კი, აი ახლა უძლებს, იმიტომ რომ ფეხის კიდეული ლილეს კარგად უჭირავს ფეხი და ბაკაევის შოვიდან თუ დარტყმის შესულა. აი ახლა ხელი გააშვებინოს. კი, და აუცილებელი არ არის ახლა თავში ჩაარტყას, შეუძლია კუნჩი ჩაარტყას ხელის, ნუ იგივენაირად ეთიშება დროთა განმავლობაში ძალას კარგავს. აი მუსელში თუნდაც, ნუ ყველგან რა ადამიანია, მარტო თავიდან არითიშება ის.
მე ცდილობ რომ ქუსლი კიდევ ერთხელ სინჯოს, მაგრამ ეხლა კარგად დაიჭირა სხვათა შორის ლუკამ და ვნახოთ რა იქნება. აი ეს პოზიციაშია თაბაკაევი რომ გაუჭირდება. აი ხა ფეხებს ჩაახობს სავარაუდოდ. არა, უკეთესად დაიჭირა, ეს ყველა ვერ აკეთებს სხვათა შორის. ასე თუ გააგრძელა წესით მიხეილ მესხს მოუწევს მატჩის შეჩერება, ბრძოლის შეჩერება. არ მოყავს ხოჩა. ხოჩა, კაი ბიჭია, ნამდვილად ორი დიდარტმა. არც ბაკაევი არ არის ცუდი ბიჭი, იმიტომ რომ ამდენს იტანს, მაგრამ აშკარად ლუკას ჯერჯერობით უკა უფრო უკეთესად არის მომზადებული, როგორც ტექნიკურად. Ну техникурат და მეორე მესამე რაუნდამდე თუ გაგრძელდა გამოჩდება უკვე ფიზიკურობა, ხო, ის უფრო უკეთესი აქვს. ფოთაშორის ფეხებით ისე კარგად ყავს ახლა ლუკას დაჭერილი, რომ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ მახჩობელაზეც რო იფიქროს, ხო? იფიქროს, ცუდი არ იქნება. რამდენიმე ძლიერი დარტყმა ის ბრეგვაძის შესრულებით და იდაყვით, არ ვიცი, დღეს არა მარტო ამ მომენტში, არამედ მანამდეც სპათაშორის ჩხუბის დროს ვერ გზნობს ამ იდაყვიში დარტყმა, იდაყვით დარტყმებს და ვერც მუშტით დარტყმებს მოწინააღმდეგე, მაგრამ მეორე დღეს ყოველი შემთხვევისთვის თმა სავარცხლით ვერ დაივარცხნის ვერავინ. აი რა კარგად ყავს დაფიქსირებული ლუკას ფეხები, თამჩნევ როგორ აქვს შეკრული მუცელზე შემოხვეული ერთი ფეხი და შეკრული აქვს თავისივე ფეხი ისე გაყინულივით. ამ დარტყმათა სერია მთელი რაუნდია, რაც მთელი პირველი რაუნდია, რაც გრძელდება ბრეგვაძის მხრიდან. უბრალოდ აი ესეთი პოზიცია რომ უფრო კარგად გამოიყენოს და მალე დაამთავროს მისთვის უფრო სასურველია. როგორც ადრე აღნიშნე, აი დამთავრდა რაუნდი. როგორც ადრე აღნიშნე, ეგეთ პოზიციაში ძალიან რთულია მოხვედრა. მაგ მოხვედრას კიდე ბევრი წვალება უნდა. უბრალოდ ბაკაევმაც აი ამ დროის განმავლობაში მაქსიმუმი გააკეთა, რომ შედარებით ნორმალურად დაეცო თავი ახლა. ახლა კადრს თუ გუჩვენებენ ახმეტელი მებრძოლის. აი აქეთან ხედავთ. შემდეგ მე დაიწყო და დაიწყო პარტერში ბრეგვაძე, მიუხედავად იმისა, რომ არც თუ ისე სახარბიელო პოზიცია, არც თუ ისე სახარბიელო, რა ზემოდან მეტოქე იყო, მაინც იდაყვით რამდენიმე დარტყმა შეასრულა. და თან თუ დააკვირდი, ბაკაევმა გადაიყვანა პირველად პარტერში და ეხლა იწყება მეორე რაუნდი. ეხლა უყურე, კიდე ვიფიქრებს ნეტა ვიბრაგიმი გადაყვანას პარტერში, იმიტომ რომ პარტერში აღარ დაჯობა. უპირატესობა ჰქონდა ბრეგვაძეს თან საკმაოდ დიდი. აი ეხლა გამოჩნდება უკვე. შეცვლის თუ არა ტაქტიკას უკვე იბრაგიმი, იმიტომ რომ მე მგონია უკვე პარტერში მას არაფერი გამოუვა ლუკასთან აშკარად. ნახოთ როგორი იქნება მეორე რაუნდი. იბრაგიმ ბაკაევის შესრულებით. ბრეგვაძე კი ცხადია, ეცდება იმ დომინანტური სტილის გაგრძელებას, რაც ჰქონდა პირველ რაუნდში. ჯერჯერობით ეს მეორე რაუნდი ისე იწყება, რომ არც ერთი მებრძოლი არ აქტიურობს, ეს დაზორვითი მოძრაობები მიმდინარეობს. ავიდა ბრეგვაძე და აი ფეხით. კი, დაარტყა და სხვათა შორის ახლა კიდე სინჯავს, ეს თავში აშკარად. აი ახლა ტრიალში სინჯავს. იმიტომ რომ პირველ რაუნდში თავში მოარტყა სხვათა შორის ფეხი და ერთხელ რაც გაუვა მოწინააღმდეგეს, უმჯობესია რომ ის კიდევ იმეორო, იმიტომ რომ იშვიათად ხდება ისე, რომ ეს დაგინახა, რომ ამას მიკეთებს და მეორე დავიცავ. თუ ის მომზადებული არ აქვს ის დაცვა შენ, ვერაფრით ვერ დაიცავ, როგორც არ უნდა გამოუცნო მოწინააღმდეგეს, რაც გიკეთებს.
აი ხედავ ბაკაევი აღარ ცდილობს პარტიისა ფეხებში შესვლას და ჭიდაობას თუ დააკვირდი. მიუხედავთ იმისა, წაქცევით შეიძლება აჯობოს და წააქციოს, მაგრამ მე რა უკვე სხვანაირად იქ პარტერში მუშაობა, როგორ პარტერში როგორ განვითარდება სიტუაცია ამაზეა, მე რა უკვე ბევრი რამ დამთვალიერებელი. იქ აჯობა ფაქტია ბრეგვაძემ პირველ რაუნდში საგზნობლად თან. აქტიურობისკენ მოეწოდა. აი დარტყმა კიდევ ერთი მწნელობა ფეხით. ბაკაევი თუ წავა ფეხში მოარტყა ისო ბრეგვაძემ, ხო ნუ გაზდის და აკეთებს პრინციპში. და თან გახსნილია ბაკაევი და კიდევ ერთი დარტყმა აქ ბრეგვაძის. აი მოხდა ამდენიმე დარტყმა. უჭერს ბაკაევს თავის დაცვა. დააგდო მე უკვე პარტერში გადაიყვანა ორთაბრძოლა და აქეც დება რა ვიცი აქ აქ იგივე პოზიციას აიღებს სავარაუდოდ ხო ჩემი აზრით. აი ხო მე ვფიქრობ რომ დამთავრდება ეს ბრძოლა ზუსტად არა ვერ შეკრა. თუმცა შეუულია შეკრას არა. და წავიდა თავდაცვის რეჟიმი ბაკაევის მხრიდან და როგორ ჩანს ცდილობს მაინც წამოდგომას. არა всё უკვე აი ისე ძველ პოზიციაში რასაც ვამბობდი ისე შეეკრა და ამით უკვე პირველ რაუნდში ვერ გაექცა, მეორე რაუნდში რატო გაექცევა, მეეჭვება უკვე. ლუკა დაღლილიც არ არის პრინციპში იმდენად. და როგორ მუშაობს აი ფეხზე? წამოდგომის საშუალება არ მიეცა მეტოქისთვის. ხო, იმიტომ რომ შეიძლება ის ადგეს და ისეთი მიმართულებით დაეცეს, რომ ზევიდან კაცი მოიყოლოს ქვეშ და დააზიანოს, იმიტომ რომ ორი ამხელა წონა რო ერთმანეთს ეცემა თან მეტრანახევრიდან ორი მე უკვე არ არის ადვილისა. რამდენიმე ძალიან ძლიერი დარტყმა. ისე აი ხა ფეხები გაუჭიმა და ეს უკვე არ ჩერდება თან, არ ჩერდება ბრეგვაძე და ბრძოლა შეაწყვეტინა. დასრულდა ლუკას გამარჯვებით. ნამდვილად, სისხლი გაზდის ტყიალით. იბრაგიმს არაუშავს. წინ არის კიდეო, ბრძოლები და იბრაგიმმა რა თქმა უნდა გული არ უნდა გაიტეხოს, იქიდან გამომდინარე რომ მას კიდევ მოუწევს საქართველოს ჩემპიონატზე ასპარეზობა და რა თქმა უნდა მაქსიმალურად უნდა მოინდომოს. თან 19 წლის არის დაწყები, ანუ ცუდია რომ წააგო, მაგრამ ეს წაგება იმას არ ნიშნავს თვის ასე წაგებით გააგზელებს. აი როცა უკვე ისეთ პალასაზე დაждები რომ ზეთ ბრძოლებს იგებ, უკვე მაშინ ძალიან რთულია რომ წააგებ. ეხლა ნუ დასაწყისი ეტაპია და დასაწყისში კარიერის პირიქით ეს მარცხი შეიძლება კიდევ უფრო მეტი მოტივაციის მიმცემი გამოიყენოს. ლუკა ბრეგვაძე. გამწეულობა გამოცადა თავში და ასე ატვისია. არ ნებდება და ჭუმობს და გულიანია და ფიზიკურად ძლიერი ბიჭი ჩანს უბრალოდ მეტად უნდა დაიხვეწოს რა ეს ტექნიკა.